პოლიტიკური სპექტაკლი არჩევნების მოსაგებად ასე აფასებენ ოპოზიციის წევრები ვანო ჩხარტიშვილისა და ლადო ბედუკაძის საუბრის ჩანაწერს, რომლითაც ერთის მხრივ დადასტურდა, რომ 2012 წელს ციხის კადრების გავრცელება პოლიტიკური მიზნით მოხდა და მეორეს მხრივ გაირკვა, რომ კადრების გასაჯაროვება ივანიშვილთან დაახლოებულმა ბიზნესმენმა დააფინანსა. ნათია ქოქოსაძემ მოისმინა ჩხარტიშვილისა და ბედუკაძის ჩანაწერზე პოლიტიკური შეფასებები და ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ გუშინ ტევე პირველის ეთერით გავრცელებული ინფორმაცია მათთვის მოულოდნელი სრულებით არ აღმოჩნდა, რადგან ისინი კადრების გავრცელებიდან იმთავითვე ამბობდნენ, რომ ეს იყო პოლიტიკური მიზნებისთვის დადგმული სპექტაკლი. რაც შეეხება ჩხარტიშვილის მონაწილეობას ამ საქმეში, ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილიც და ვანო ჩხარტიშვილიც არიან რუსეთის ინტერესების გამტარი ქვეყანაში და შესაბამისად ამ საქმის უკან რუსული სპეცსამსახურების კვალს ხედავენ. და ასევე ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ ამ კადრების გასაჯაროვება 2012 წელს ემსახურებოდა არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენას და სწორედ რუსული სპეცსამსახურები იყვნენ ამით დაინტერესებული. ციხის კადრების გავრცელება 2012 წლის არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე იყო, რასაც რუსეთის სპეცსამსახურები ეძახიან საინფორმაციო ოპერაცია, რომლის მიზანიც იყო იმ ემოციური, ასე ვთქვათ, ფონის შექმნა არჩევნების წინ, რომელიც დაეხმარებოდა რუსეთს საკუთარი ამოცანების განხორციელებაში. ვანო ჩხარტიშვილი, ბიძინა ივანიშვილი, სხვა ოლიგარქები, რომლებიც პირდაპირ არიან კავშირში რუსეთთან, არიან ერთი და იგივე მოწამლული ხის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, განშტოებები, რომელთა დახმარებითაც რუსეთი ახორციელებს ჩვენს ქვეყანაში საკუთარ ამოცანებს. ჩხარტიშვილი გახდა ჩვენ ქვეყნის მოუშორებელი შავი ჭირი, რომელმაც ანაბრები მოპარა ამ ქვეყანას. გაძარცვა ბევრი მოქალაქე, ყიდულობს პოლიტიკოსებს და როგორც ახლა აღმოჩნდა, თურმე ჩართული ყოფილა იმ ციხის კადრების შექმნაში, დაფინანსებაში და ეს თავისთავად არის დანაშაული და მან ამის გამო ამ ქვეყანაში ამ დანაშაულის გამო მიიღო უზარმაზარი პრეფერენციები, ის ჩართულია ფულის გათეთრებაში, ნავთობის გადაზიდვაში, სხვა უამრავ ბიზნესში და რაც მთავარია, ის დღესაც ჩართული არის პოლიტიკის შექმნაში. მე შეგახსენებთ, რომ გუშინ ტევე პირველის ეთერში გასულ აუდიო ჩანაწერში ჩანაწერით ირკვევა, რომ ციხის კადრები ლადო ბედუკაძემ ვანო ჩხარტიშვილის დაფინანსებით მოამზადა. ეს კი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ სკანდალური ციხის კადრები პოლიტიკური სპექტაკლია და რომ მისი ერთადერთი მიზანი პოლიტიკურ შედეგებზე გავლენის მოხდენა იყო.